რისი თქმა სურს მას, ანუ რა უნდა რეალურად რო გვითხრას და ვერ გვეუბნება. აი ესეთი კითხვა, რისი თქმა სურს მას? რა თქმა უნდა, ჩვენზე, ჩვენთვის, რისი თქმა სურს. ჩაიფიქრეთ, ადამიანი. არა აქვს მნიშვნელობა ვინ იქნება, რისი თქმა სურს მას. ეს არის წარსულის სიყვარული. წარსულის სიყვარული, რომელიც მოდის ნამდვილი გრძნობიდან, ნახეთ. ასევე ბავშვებთან არის დაკავშირებული. ან ბავშვურად უყარხართ, ან გაქვთ რაღაც კავშირი, ქონდათ რაღაც ეს ბავშვობა გავლილი ერთად, არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში ზრუნვას ნიშნავს. ზრუნვას ნიშნავს, უნდა რომ იზრუნოს თქვენზე, როგორც ბავშვზე. შეიძლება შვილებიც ყავდეს, ანუ ეხლა საჯარო გაშლა და ვარიანტები ბევრია, მაშინ დავამატებ მეორე დასტასაც, ანუ ახალი დასაწყისი. ნამდვილად უნდა ახალი დასაწყისი თქვენთან, უნდა რომ იზრუნოს როგორც ბავშვზე. აქვს ნამდვილი სიყვარული, ნუ წარსული სიყვარული თვითონ ეს კარტია ასეთი, მაგრამ ნამდვილ სიყვარულზეა საუბარი და სამყაროს კარტი, რაც იმას ნიშნავს, რომ დიახ, დასტურია, რომ უნდა თქვენთან სიახლოვე, სამყარო გაძლევთ ჩანს, რომ იყოთ ერთად, რომ იზრუნოს თქვენზე, რომ უყვარდეთ, რომ შეიძლება შვილებიც გააჩინოთ მისგან. ახალი დასაწყისი მოდის სამყაროსგან. დაელოდეთ.